მოგესალმებით, დღესთან ხატავთ ასეთ სახლუკას ზამთრის ფონზე სახალხო განწყობით ხატო გუაში საღებავებით. აუცილებლად გამომიგზავნეთ თქვენი ნამუშევრები მიჩიტებულ Facebook-ის გვერდზე და გამიწერთ ჩემი არქივი, ისე ჯერ კიდევ არ გამომიწერიათ. დავფარავთ ცას აი ესე ლურჯად. Müsse. Müsse. Şöyle güzel bir dakika. Muka da uparot. Müsse. Şöyle bir tane kamerayı şimdi kaydı. Kamu da uparot. Ayrıca yasam ispirat. ასევე თეთრ შტრიხებს გააკეთებ აი აქ თის ადგილებშიც. ესე. თან გადაიყვანთ ზოგ ადგილას და აი ხო შემდეგი ეტაპი იქნება ესეთი. ყავისფერით აი მონაკვეთში დახატავთ აი ესეთ სახლს. ესე. წინ ამ სახლის წინ ესეთ ბრტყელი ფუნჯით ესეთ გორას გააკეთებთ. ესე. ესე. დაახურავთ თეთრ სახურავს, დათოვლის. ესე. ხატავ აი ძალიან მარტივად როგორც ხედავთ. ესე. გორითა მონაკვეთი ექნება უფრო ცოტა მუქი. ესე. აი სახურავის კომენტად შეიტანთ ამ უქტონებს. დავხატავთ ბუხრის ადგილს. ესე. მანამდე აი აქ დავხატავთ ესე თვარეს. შეგვიძლია ცოტა ყვითელი ტონები შეუტანოთ, შეურიოთ. ესე. და დავხატავთ ყვითელ ფანჯრებს. ავიღოთ თეთრს, ცოტა შეურევთ შავს და ნაცისფერი ტონით. აი ქავიყავთ ბუხრის სახურავიდან, ესე. ესე, შეგვიძლიათ რომ გავფანტოთ ბუხრის სახურავზე, აი აქ შევიდან ცოტა წითელ ტონსაც და გავუკეთებთ ესეთ ჩარჩოებს, ფანჯრებს. შევიტანოთ ცოტა მოკდანს. ესე. და მანამდე ავიღეთ თეთრ წერტილებს და ესე დაუსვათ თეთრ წერტილებს. შეგვიძლია აი მიმართულებებით დაუსვათ, როგორც ეს ფორმები დავხატეთ. შეგვიძლია თლიანად დააწინწკლოთ. შეგვიძლია ეგ დავხატოთ ლოლუებიც. ესე. ესე. ესეთი კარები. აი და თოლილი სტრაფები დავხატოთ. ნუ დავუსვათ უკვე სურვილისამებრ რამდენი წერტილიც გსურთ.
ესეც ესე ძალიან მარტივი ნახატი. დღეს ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.